ეთერი ჩავწერო, უფრო სწორად მინდა რომ მიმართვა ჩავწერო ვიდეო, იმიტომ რომ ამ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ეს დავიწყებული მკვლელი გამოცოცხლდა, ვინ და ბაჩანა ახალაია რა, აი კარგად რომ დაგვავიწყდა ვინარი ის ერს რომ მოკლე მეხსიერება აღბევს რო გონია ამ სამაგიეროთ ამას ამ სოროში შემძრალ ვირთხას, რომელმაც თავის დანაშაულებზე პასუხი არანაირად არაგო, დღეს აგერ გამოდის ქართული ოცნების დახმარებით და გვასწავლის ჭკუას და ჭკუას გვარიგებს თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ქართველმა ერმა, როგორი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების დღის წესრიგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა მე დედებს არ გავყვები, უბრალოდ მე მინდა რომ ყველას მოუწოდო, ყველას ქვენგანს მოუწოდო და გულახდილად გითხრა ყველას, რომ ადამიანებო, საერთოდ ქაოსში და სიბინძურეში ყველაზე მეტად სარგებლობს ნაზირალა. ეს ქაოსი საქართველოში ძალიან დიდი ხანი არის დაწყებული და ალბათ არ გაგიკვირდება თქვენ თუ ახალაიაც იმ ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი ნაზირალა, რომელიც ჩვენ ერთს და ჩვენ შვილებს დაღუპისკენ მიაქანებდა და ეს ყველაფერი ახლა ვინ არის ახალაია, მე გადმოცემით ნამდვილად არ ვიცი რა, მე თვითონ ვარ მონაწილე მისი აი ამ პროცესების თანდასწრების, რასაც ის აუბედურებდა და მინდა ჩვენერს და მე მინდა დღეს რომ ყველას გითხრათ რა, მე ერთ-ერთი მსხვერპლი ვარ მისი მანკიერი ძალაუფლებითი რეჟიმის და მე დეტალურად მინდა ყველას გადმოგცეთ რომ აი ეს ახალაია, რომელიც დღეს გამოფხიზლდა, კარგად ჩაფუთულია ეს მკვლელი ადამიანმა, რომელმაც უდანაშაულოდ სერგო თეთრაძე მოკლა, პოლკოვნიკი, ძალიან დამსახურებული ადამიანი, აფხაზეთის და სამაჩობლოს ომის მონაწილე, ავღანეთის ომის მონაწილე, ყველანაირი ბრალის დადასტურების გარეშე წაიყვანეს, გააუპატიურეს და გული გაუსკდა ამ ადამიანს. რაღაცა კოცებმა, აი როგორ იცი, თითქოს ის ყოფილიყოს რა, რადგან ხელისუფლებაში მოვიდნენ ვალდებულება გვაქო, ჩასვეს, გამოკეტეს იქ ციხეში სასაცბურე პირობებში. მე ვიტყვი, გამოაზამთრეს და დღეს ჭკუას გვასწავლის რო რა, აი თურმე როგორ უნდა იცხოვროს ქართველმა ერმა. აი თქვენ ყველას მინდა რომ გითხრათ, არ მინდა მაინდამაინც ეს ვიდეო ლაივი ძალიან დიდი გამოვიდეს, მაგრამ მინდა რომ ეფექტური იყოს ნამდვილად, იმიტომ რომ მძიმეა, მძიმე ქართველი ერის ხვედრი, მძიმეა ჩვენი ერის ასეთი მტკივნეული დამოკიდებულება მიმდინარე პროცესებთან და ყველაზე მტკივნეული და მძიმე რა არის იცი, არავის არ ახსენდება ეს ხალხი სინამდვილეში როგორები იყვნენ და რას გუშვებოდნენ მთელ ერს. აი მაგალითად მე გავიხსენებ რა, ეს კაცი როგორი იყო ახალაია, ეს იყო ჩვეულებრივი მწამებელი მკვლელი, თავდაცვის მინისტრობის დროს ჩვენ შევხვედრი ვართ ერთმანეთს, მაგრამ თავდაცვის მინისტრი იყო და 2008 წლის ომის დანაშაული როგორც რიგითმა ოფიცერმა მე იქო იძულებული გავხდი რომ მელაპარაკა და ვინ იყვნენ იცით თქვენ ეს ჩვეულებრივი კრიმინალები, ურიდიები, შენგელიები, ეს დედამოტყნული ჯიში და ჯილაგები რა, მათი აი სამიგრილო რო ყავთ მაგათ მოუტყან, მე გვარი და ჯიში რა, იქ სამიგრილოში რო ყავთ საახლობლებ და მეგობრები, აი ასე იცოდა რა კუთხის და ქვეყნის დაყოფა ამ დედამოტყნულმა რა და ნაცვლად იმისა სისხლის სამართლის მსვლელობა მიცემოდა ყველაფერს მაშინ რა საშინელებად ჩაიდინეს 2008 წლის ომის დროს. ეს არის რუსებზე სამხედრო საბრძოლო ტექნიკის გადაბარება, პირადი შემადგენლობის გაწირვა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი დანაშაულები. ესო ამასო ჩემზე თქვა გმირობა გონიაო, ამას რო ამბობსო, შენ ოჯახს შევეცი პირში ახალაია, შენ ხო ახლა მისმენ და შენი ყლეძმა კიდე საღაცა რო იმალება იქ ბიჭები რო დაცხრილეთ ქალაქის ცენტრში თქვენი დედა მოტყან, თქვენ ბიჭო ციხეში კი არ უნდა, ციხეში ჯდომა თქვენთვის იყო ბაირამობა რა, ჩვეულებრივი ბაირამობა იყო თქვენთვის ორივე ძმებისთვის ციხეში ჯდომა. კვლელები კი არა ხართ, მარტო თქვენ ახართ სადიზმით ამის გამხორციელები. სხვა არის როცა ადამიანს ან მოგერიობის დროს კლავ, ან ომში კლავ და გასაგებია ეს, რა გარკვეული მომენტი გამართლებულია ქრისტიანულადაც და ჰუმანურადაც და სხვა არის როცა შენი ქვეყნის შვილს ესვრი,
ხრიტა უკლდება, ვიღაცა ბაბი მიწერს რა ხდებაო. რა ხდება ბაბი, ჩემო კარგო და ის ხდება, რომ ადამიანების მკვლელი ახალაია გამოდის და მორალს გვიკითხავს დღეს. აი რა ხდება. ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს? ამაზე მეტი ვის რა უნდა დაემართოს ქვეყანაში, როცა აი ეს ახალაია მკვლელი, მწამებელი ბაჩანა ახალაია ამის გამზდელი დედა მოვთან. მოარიდეთ ბავშვები ჩემ ეთერს, იმიტომ დღეს მე ნამდვილად ვერ ვიქნები შვიდი და მწყდარი, ამას უნდა ვაგინო დედის მუტელი და მე ვიცი რომ ახლა აგისმენს ბარეორი რა და მე მინდა გავიხსენო აი ეს ჩვეულებრივი ის მოვლენები თავდაცვის სამინისტროში რა ხდებოდა მისი მინისტრობის დროს რა და ეს ის ბაჩანა ახალაია რომელიც სოზარ სუბარის მოადგილედ მუშაობდა სახალხო დამცველის ოფისში თქვენ წარმოგიდგენიათ რომ ბაჩანა ახალაია თურმე სახალხო დამცველის მოადგილე იყო ჯერ სოზარ სუბარის მოღალატე დედას შევეცი პირში და მე აი ამ ახალაიას ჯერ ერთი ცოლშვილი მოუტყან იქ სადაც ახავს და მე მეორე რა და კიდე მისი ისინი რო არიან ვირთხები დღეს რო არჩანან ეს პროჭმეგრელა ტიპები რა ალა რატო ამბობ მაგასაც გეტყვით ჩემ დროს თავდაცვის სამინისტროში სიტუაცია გონდათ ასე გაყოფილი იყავი მეგრელი და იყავი ქართველი სხვა მეტი არ არსებობდა როგორც ასეთი მცნება ახალაიას წყალობით და ნუ მოკლედ რა თქმა უნდა თუ მეგრელი უნდა იყავი პლუს უნდა ყოფილიყავი ახალაიას მეგრელი იქ სხვა მცნება არ იყო რა და აუცილებლად უნდა გწოდნოდა მეგრული და აუცილებლად უნდა გწოდნოდა კომპიუტერი რომ კარიერული წინსვლა გაგეცადა და ეს დედა მოტყნული დღეს გამოდის აქ და იმას ლაპარაკობს რომ ქართველმა ერმა როგორ უნდა იცხოვროს შენ დედას შევეცი რა მართლა რა და ვინ შენ გაშუქებს და ვინ გაგაშუქებს ნაცმოძრაობის გარდა ვინ გაგაშუქებს ქართული ოცნების გარდა ი ამათ ჭირდებით ერთსაც ჩვეულებრივ მოთამაშედ და მეორე ჩვეულებრივ გასათეთრებლად თორე შენთან რომელი ჭკუად მყოფელი გაიგივებს თავს რა შენ ისეთი საზიზღარი პერსონა ხარ შენი დედა მოვთან შენი შემქმნელის დედა შევეცი და მართლა შენი მხარდამჭერის დედა მოვთან შენ სააკაშვილის გვერდზე რო ალპები მა ის სააკაშვილი რას ლპება გასო წამოწოლილია რესბანლიცაზე ყვერებში იმას უბერავენ რა ქვია შეიხებს რო პალმის რტოს უბერავდნენ აიმე და ვინმეს რამე არ შეცივდეს და ხან ერთი ხარჭა აკითხავს მოტყნული და ხან მეორე ხარჭა აკითხავს აბა რამე ცუდად ხო არა აქ და ჩემი მეგობრები თქვენ დედა მოტყნულებო რა 2008 წლის გმირები ეს ბიჭები მართლა რა ვინც დაიჭირეთ იქ ზოგი წლები რო ყავდა ჩაჯენილი აი მაგალი ლევან კობაიძე რა დღევანდელი პროჭული რეჟიმის მიერ ვინც არის დევნილი ხო აი იმას შეეკითხეთ ერთი რა მდგომარეობაში ყავდათ ციხეში რა ახალაიასნაირ მდგომარეობაში ყავდათ ციხეში თუ სააკაშვილისნაირ მდგომარეობაში ყავდათ ციხეში ყველას ვეკითხები ახლა ვინც ახართ სადა ხართ ბიჭო სადა ხართ ის ახლები რო ხართ ისინი პროჭებად რო მარტივ მომრევლებად რო დაიშალეთ რა მძღნელის ასკოლკებივით ის ნიკა გვარამია და მელია რო გამოდის და ერთმანეთს რო ბეჯიბრებიან ერთმანეთში ვინ დანიშნა თანამდებობაზე და თქვენი შექმნილი სახელმწიფო მოვტყან თქვენ დედა შევე თქვენ შექმნით თქვენი ბიუჯეტი და ძარცვეთ მერე ქვეყანა თორე თქვენ რაი სახელმწიფო შექმნელი იყავით თქვენი დედა მოვტყან თქვენ ინსტრუქციებით გაგაკეთეს იმიტომ რომ ვიღაცა სჭირდებოდა რომ იმ ადგილზე ყოფილიყო ნეიტრალური ზონა და შემდეგ ამ ნეიტრალურ ზონას იყენებდნენ თავის ინტერესებში დიდი სახელმწიფოებს და ის დამგეგმავია ნიკაგუარემა ის დამგეგმავია დედა მოტყნული მელია და ისი დამგეგმავი და გამკეთებელი იყო სააკაშვილი ჩვეულებრივი ნარკომანები ეგენი არიან ყველა ნარკომანები ყველა დამოკიდებულები ან ყველა მეტრაკეები რა და დიდ სისტემებს ჭირდებათ რა თავის ინტერესებში ყავდეთ ესეთი კომპრომეტირებული ადამიანი და ვინც არის ყო კომპრომეტირებული აი გამსახურდიას და იმის ჩათვლით რა ქვია კოსტავას ჩათვლით ყველა მოკლეს თქვენ თუ გონიათ რამე განსხვავებული აზრი ექნება და განსხვავებული მიდგომა იქნება სხვა სახელმწიფოს რუსეთის გარდა რა ჩვეულებრივ ყველა დიდი იმპერია რომელსაც სურს რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე გაატაროს მისი ინტერესები ყოველთვის ექნება ესეთი მიდგომა მძიმე მიდგომები ყოველთვის მოუნდება ჩვენ ხელისუფლებაში ეყოლოს ადამიანები მისი გავლენის
და დაჭერილი ყავდა ყურით. აი ეს არის რეალობა და ესენი ვისი დაჭერილები იყვნენ. ახლა ყურით მაღაზე ლაპარაკს არ გავაკეთებ, ჩემთვის სულ ერთია. ვისი დაჭერილი იქნება? გინდა ამერიკის დაჭერილი იყოს ყურით, გინდა რუსეთის დაჭერილი იყოს ყურით, გინდა გერმანიის, გინდა ზიმბაბვის, გინდა ხიდაშელს, აღარ ვიცი რომელიღაც აზიურმა ქვეყანამ რო ჩაურიცხა ახლა მილიონები. თუ გინდა მაგათი დაჭერილი ჩემო, სულ ერთ ადგილზე მახატია აგე და რატო მახატია, იცით? იმიტომ რომ თემაში სადაც არტრიალებს ქართული ფული, რა ქართული ინტერესი რა. და ამას ის რომ გამოძრო, ახლა რომ გამოხვა, მაგასაც განმარტავ რა ამ რუსულ კანონებთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონებთან დაკავშირებით რა. ახლა განმარტავ მაგას, ახლა რომ გამოხვა, აი ამ იმას გაჭრილ არხს რომ გამოხვა, რომ თითქოს საზოგადოების ცნობიერებაზე ჯერ იმ აქციაზე იქ ვინც დგას, მაგას მართავს ნაციონალური მოძრაობა. და ასე მოხდება ყოველთვის. ყოველთვის მანამდე სანამ ნიკა გვარამიები, პირველი არხები, რუსთავი ორები და ეს პროჭები დაიწყებენ მაგის გაშუქებას, ყოველთვის ამ ეგრეთ წოდებული პროტესტის სათავეში იქნება ნაციონალური მოძრაობა და მეტი არა, ვინ ჩემი ყლე არის, ის ალეკო ელისაშვილი, მე მაგის დედა მოვთან. მაგას თუ პროტესტის რამე გრძნობა აძლევს და თუ თავისი მანდატი და თქვას რომ ის აღარა ვარ პარლამენტარი, მე აკარაფელი არ მესაქმება და გადადგეს და გამოვიდეს. იგი რატო არ გამოდის პარლამენტიდან? მაგ არ გამოვა პარლამენტი, რატო იცი? ის იგროკია, იმ უნდა ითამაშოს, მორჩა. რო შეიკითხო ევროპული მიმართულებების ადამიანები, კი ასეთი გაგებით ახალაიაც იყო აგერ სახალხო დამცველის უფროსის მოადგილე, მაგრამ დღეს დღევანდელი რატო არ ლაპარაკობს იმაზე, მისი უფროსი რო იყოს ოზარსობარი, დღეს რო ამ ეგრეთ წოდებული კანონის შემომღები არის, ზუსტად ამ კანონის შემომღები, როგორ შეფობდა, როგორ აძლევდა დავალებებს ახალაიას. ჩვენ ქართველ ხალხს ძალიან ბევრი რამე გვეშლება რა, გვეშლება ვინ არის, რომელ კანონზეა ლაპარაკი, პლატონის არის რა შავკვათ მინდა კანონები, როცა ხელისუფლებაში ნაძრლები მიზიანო. არ არის ეს ასე, არ არის ჩვენი მდგომარეობა ესეთი მძიმე? როგორ არ არის? ჩვენ უბრალოდ ჩვენ დანახვა არ გვინდა ამისი, ჩახედვა არ გვინდა ყველაფერზე ამ ამაზე თვალებში და ეს არის, ამას მივყავარ ჩვენ ტოტალურ დაღუპვამდე, ხალხო, ტოტალურ დაღუპვამდე მივყავართ ამას. მე დღეს გამოვედი სპეციალურად გარეთ, მინდა ამათ მინდა ვაგინო, აი ამათ უნდა ვაგინო, იმიტომ რომ просто სხვანაირად არ შემიძლია, აქავთ გავარ და სხვაგვარად არ ძალმით რა. გვარამია დედა მოთხრული პარლამენტის წინაშე რომ დადგა და იქ რომ პოზიორობს და აქავთ გავარ და სხვაგვარად არ ძალმით. ჭაბუამირეჯიბის სიტყვებს რო იმეორებს დასათუთაშხიადან, შენი დედა მოთხან, შენი და შენი პარტიული მეგობრები, თქვენ რა სახელმწიფო უნდა გამართ? ვინ მიცა ქართველებს მაგალითად იმის ვალდებულება რომ სამარად მჟამო თქვენ იყოთ ხელისუფლებაში, ბიჯო? ან სააკაშვილი იყოს მარადიული პრეზიდენტი, ივანიშვილზე და იმაზე იმ დედამოწყუმ დინარაძეზე არაფერს არ ვამბობ, დინარაძეს თქვენი სისტემის წევრი იყო, დინარაძე იყო თქვენი სისტემის პროფესორი და ივანიშვილის პროფესორი იყო. თქვენ ერთმანეთს უსწორდებით, თქვენ ერთმანეთში ვართ, ქრისტიან რისი გამკეთებელი ხართ თქვენ, ვისი დამხმარე ხართ თქვენ? თქვენ ქართველი ერის დამხმარე ხართ, თქვენ ქართველი ხალხის და ხალხის დამხმარე ხართ? თქვენია ეს სიცრუე, სრული სიცრუეა, თქვენ არა ხართ ქართველი ერის დამხმარე, თქვენ ახართ ჩვეულებრივი მოღალატეები, მტრები ქართველი ერის. და სანამდე თქვენ არ დასრულდებით, მანამდე არ იქნება არაფერი. მე არ გავაჩერებ ამაზე დიალოგს, რა თქმა უნდა, არ გავაჩერებ ამაზე დიალოგს, რა თქმა უნდა. სანამ ეს პირსის ხლიანი მკვლელი ჯერ ერთი ქართველ კაცს რო ღირსება წარმეული არ კონდეს რა, და ქართველ კაცს რო ზუსტად ის შეგრძნებები კონდეს, რომელი ისტორიული მემკვიდროებითი მორალური ვალდებულებებიც აქვს. რატო უნდა იყოს ახალაია ცოცხალი? რატო უნდა იყოს როლანდ ახალაია ცოცხალი, ბაჩო ახალაია ცოცხალი? ეგენი უნდა ანაყოფიერებდნენ ქართულ მიწას თავიანთი შეეულებით, ამათი დედაშევეცი. ეს რო ასე მომხდარიყო, გაცილებით სხვანაირ დამოკიდებულება იქნებოდა კანონთან და წესრიგთან. არ არის ესეთი დამოკიდებულება, არ შეიძლება იყოს. რატო? იმიტომ არ შეიძლება იყოს, რომ საქართველოს წესრიგი და კანონი არ არის. ვიღაცა ხო უნდა გამოვიდეს ტრიბუნიდან და თქვას, აი მაგალითად დინარაძე რა, რაც უდია ნაციონალური მოძრაობა, ეს უნდა თქვას ყოფილმა წევრმა. ვოლსკი უნდა გამოვიდეს ყოფილი ჩათალახი ნარკომანი დედამოწყნული ნაცების დროს მინისტრის მოადგილე, ესეც ეს ნაბოზვარი სამის დედის პირი მოთხან. ხო უნდა თქვას რაც უდია ნაციონალური მოძრაობა? აბა
თქვენ ბიჭოთ რამე ხო არ გეშლებათ მაგ კოცების პროპაგანდონებო შალვა რამიშვილებო და სხვა ესე პედოფილებო თქვენ დედის მუტელი მოვთხან თქვენ ბიჭო ხაღზე რო გაიშვერთ ხელს და იმას ილაპარაკებთ ვინ ვინაა და როგორია და რანაირია თქვენი თავები ხო არ გავიწყდებათ როგორებია არის უნდა მეშინოდეს გამოდით ერთი მაკედან ან ნაცებიდან ან კოცებიდან ამდენ ლაივს უწერ და ამდენი მიმართულება მაქვს და შექმნილი მაქვს ეგ ონლაინ იმპერია და ვლაპარაკობ ამ სიმართლეს მე არავისი არ მეშინია და არც როლებს არ ვთამაშობ. აი რომელი იყვით თქვენგანი რა ქონება მომიხვეჭია, მომიფარია, შემიძინია ქართველი ერის და ბიუჯეტის ხარჯზე თუ რატო არ უნდა მქონდეს მე საუბრის უფლება იმ ამ სიმართლეს რაც გამაჩნია. არ ქსიამოვნებთ, ხომ არ გაწუხებთ, ბოდიში ხომ არ მოგიხადოთ, თქვენი დეტები მოფხან თქვენი. აი გამოვიდეს, რომელი თქვენგანი გამოვა, თქვენ ბიჭო, თქვენ მოთამაშეებს ქმნიდით მთელი ამ ხნის განმავლობაში. თქვენ მთელი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ ხო არსებობს რაღაცა ზღვარი, ზღვარი. ადამიან, აი ამას თუ ადამიანი ქვია ამ ცხოველს, ამ ახალაიას, რა ეხლა რომ გამოძრა იმიდან, სოროდან. უპატიოსნესი კაცი, მე ვიცნობდი კაცო სერგო თეთრაძეს, როგორ მოკლა. და ახლა პატარა მაგალითს მოვიყვან, მაგაზე რა დამართეს სერგო თეთრაძეს. წაიყვანეს გდანის ციხეში, გაუპატიურეს, აწამეს და მოკლეს. გაგიმარჯოს გაბრიელ. მივესალმები ყველას და ჩემი თხოვნაა, ყველამ გამოიწერეთ ეს არხი და გავავრცელეთ ანახეთ თქვენ მეგობრებს. და მე როგორ რა უქნეს, იცი, გახერხეს კაცი, შვაში ნახერხი ჩაყარეს მუცელში. ამოუკერეს და ისე დაუგდეს თავის წონშს. და ეს გამოდის ახალ დღეს და იმას ლაპარაკობს, რომ როგორი უნდა იყოს ქართველი ერის ყოფა და ცხოვრება. ახალაია, შენი ოჯახის თითო წევრი მოვტყან, შენი დედა მოვტყან. შენ საცოცხლებელი ერთი დღით არ იყო. აი ეს ბიჭები, აჭარელი ბიჭები, რომ დახურიტეთ იმაში რა ქვია. ისანში. იმის მამაზე დღემდე რა პასუხი გაქვთ? რა პასუხი აქვს ამ ხელა სახელმწიფოს მიცემული? რა მკვლელი ახალაიას ძმა ვერ ნახეს ის დედა მოტყნო და თურმე ვერ ნახეს, გამიგე? მაგრამ აბა ვინმე შეეხოს ბერა ივანიშვილს, აბა ვინმე შეეხოს ივანიშვილს ან ივანიშვილის ქვე რაღაცა ნაკადის ტრაკის გამწვენს ან ტუალეტის გამტენს გამტანს რა მოხდება? ხო გეთანხმები, გეთანხმ მადლობა რომ მეთანხმები ჩემო ჯიგარო. მადლობა, მაგრამ ეს თანხმობა არ არის საჭირო, საკმარო მარტო. ჩვენ ქართველმა ერმა ამათ უნდა გამოუტანონ ლინჩის წესით განაჩენი ამ დედა მოთხოვნებს. ვინ არიან ბიჭო რათესლით დაკეთები არიან ეს აზიზღარი არსებები? თქვენ უნდა გენახათ რა უნდა უქნათ, აი რა უნდა უქნათ გეტყვი რა. აი მიწერს კომენტარს და უნდა უპასუხო აუცილებლად რა. უნდა წამოვდგეთ ფეხზე ყველას გარეშე და ჩვენი საკეთებელი უნდა გავაკეთოთ რა. როგორც გინდა ისე გამიგეთ და შეიძლება მე მოწოდებას არ ვაკეთებ ნამდვილად, მაგრამ იმიტომ რომ იმის კი არ მეშინია რომ ხო იმის კი არ მეშინია იმ მოწოდება დასჯა ზურ ყლეზე მახათი რისი უნდა მეშინოდეს წიხლით უარდებოდი ამათ სამინისტროებში და ემაში და იმის არ მეშინოდა. უბრალოდ რას ვიტყვი, ცი ფორმა უნდა მივცეთ სწორი ამ ყველაფერს. იტალიელებმა აგერ თავის დროზე არასახელმწიფოებრივად შექმნეს მაფია კოზანოსტრა, რა არის კოზანოსტრა? ჩვენი საქმეს ნიშნავს იტალიურიდან რო თარგმნა. ჩვენ საქმეს ნიშნავს საქართველოს იმათ თუ კონტაქტ კრიმინალებს იმხელა გაგება, რო ერთიანობა მოეპოვებინათ. ერს არ უნდა გაგვაჩნდეს იმხელა გაგება, რომ ჩვენი საქმეს ხვისი საქმე არ გახდეს. უნდა გავერთიანდეთ და დედა უნდა მოუტყნათ, თუ საჭირო გახდება ჩვენზე უნდა აიღოს ქართველმა კაცმა უნდა აიღოს საკუთარ თავზე კანონისა და სამართლის აღსრულება, როდესაც ქვეყანაში მურუსიძე ყავს მოსამართლე, როდესაც ქვეყანაში 2.800.000 ემიგრანტი ყავს უკვე გასული და 800.000 კაცი ყავს კმედი თუნარიანი დარჩენილი და კულელი ახალაია გამოდის იმას და გიმტკიცებს თუ რა არის შენთვის უკვე შენ უნდა აიღო ნებისმიერმა შენ თქვენგანმა უნდა აიღოს მისი წილიო პასუხისმგებლობა თავზე ლინჩის წესით უნდა დაიწყოს ამათი გასამართლება ქვეყანაში დედის თქვა და მე რა მოხდება იცი გამოვლიან ნაცები და ქოცებს დაუჭერენ მხარს თუ ასეთი სწორი სამართლებრივი გაგები წავიდა პროცესები ესენი გახდებიან ერთნი ჯერ ხო ისედაც ერთნი არიან, მაგრამ საბოლოო ჯამში ესენი გახდებიან ერთნი. მე თქვენ გაჯერებთ ამას. აი რა უნდა იყოს.
რა უნდა იყოს. სალამი მეგობარო, მოგესალმები. კი ბატონო, თქვენ თუ გონიათ რომ მართალს ვიზახი, ეს თქვენი აზრია, მეც ასე მგონია და ბევრს გონიას სამწუხაროდ ასე. და ესე რომ განხორციელდება ქვეყანაში რომ დაიბადება იდეა იმისი, რომ არავის არაფერი არ შეჭებს, ჯერ მართლა მიკვირს ამის დედავატილე რა, მართლა მიკვირს ის, რომ ამხელა ქვეყანაში როგორ ამდენი კაცი გაუბედურეს რა, ამდენი კაცი მოკლეს და მოსპეს, როგორ არავის არ გაუჩნდა იმის სურვილი მისულიყო და ამ ახალაიებთან მიმართებაში თავისი წესრიგი დაემყარებია რა. თავისი წესრიგი და ეროვნული გმირი იქნება ჩვეულებრივ, ვინც სააკაშვილის პრობლემას გადაწყვიტავს ქვეყანაში და ვინც ახალაიას პრობლემას გადაწყვიტავს ქვეყანაში. მე ვამბობ ამას, იმიტომ რომ ამაკამდე აი კაცობის ნატამალი ღირსეულად წაგვართვეს ჩვენ ერიშვილებს, ქართველებს და ამათ ეშინოდათ მაგისი, რომ ჩვენი მოძრაობის დროს ნებისმიერი ვინც ვიყავით, ბიჭებს, ჩვენში არ დაბადებულიყო ეს თემა. მიუხედავად იმისა, მე გულახდილად გეტყვით, ჩემზე განახორციელეს კოცებმა თავდასხმა დევნა, მე თავი შევიკავე მათთვის ფიზიკურად ხელი დამებრუნებია. მე თქვენ გეუბნებით ამას, რომ ამათ აწუხებდათ ისეთი ვიტალური მომენტები, ვაი თუ ამათმა გადაწყვიტეს ისეთი მოძრაობის დაწყება, რომ ჩვენ ყოფნა არ ყოფნის ეგზისტენციალური საფრთხე დაგვიდგეს ქვეყანაში და ამან მიიღოს მასიური სახე, ქვეყნის გადარჩენის სახე მიიღოს. გადასარჩენია ქვეყანა, ფიზიკურად არის გადასაბრძოლია ამ ქვეყნისთვის. საბრძოლია სიტყვით, ხელით, იარაღით, ყველაფრით საბრძოლია. ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებელია, ჩვენი ქვეყანა იმყოფება ყველაზე დიდ მონობაში, იმაზე დიდ მონობაში იმყოფება ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა, ვიდრე მერაბ კოსტავამ და ზვიად გამსახურდიამ ის იხსნა საბჭოთა კავშირიდან. გეუბნებით ამას გულახდილად. მამაჩემი იყო ეროვნული მოძრაობის წევრი, მამაჩემი დაჭერილი იყო ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის. ინვალიდი კაც, პირველი ჯგუფის ინვალიდი კაც, იმას არ შეშილია. იმას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ მამაჩემი იყო. სიმართლეს ვამბობ ამას. და არ მეშინია, რა თქმა უნდა, ამის თქმა. და დაჭერილი იყო ამის გულისთვის. და ინვალიდ კაც თუ ჰქონდა პასუხისმგებლობა იმისი, რომ წიგნი გადაეტანა, აი მაგალითად გეტყვით რა წიგნი იყო რა, კიტა ბუაჩიძის შავი წიგნი აკრძალული იყო საბჭოთა კავშირის დროს და KGB ჩვეულებრივ ვისაც ამას უნახავდა სახლში, რეპრესიებს მართავდა და ამ წიგნის გამრცელებელს იჭერდა ჩვეულებრივ რა. კიტა ბუაჩიძე მეგობარი იყო მამაჩემის, მწერალი, ვინც არის ის, ახლა მისი პრობლემაა საქართველოსში ეროვნული ღირსებებით ცხოვრება ხდება პრობლემა და აგერ თურქული ტელევიზიებიდან გადმოცემენ იმას, როგორ ბოზდება ქართველი კაცი და ქართველი ქალია. ეს ამათი დღის წესრიგია, თვითონ თავშალებით დადიან ეს დედამოტყუნებლებს, მის ტრადიციებს არ ღალატობენ. ეს უამრავი თუ რა არის კაცო, მასე ყველას ვერ გვეყვები თურქეთი დიდი ქვეყანა და ჩვენთან გვაბოზებენ ეს დედამოტყუნებლები რა. ჩვენი რელიგიის და რწმენის სარწმუნოების წინააღმდეგ მივყავართ. რომელ კანონებზე არის ლაპარაკი? რომელ კანონზეა ლაპარაკი, როდესაც აი მარტო ის კმარა კანონად უკანონობის, ნუ როგორ გითხრათ ახლა, სიმაღლეთ, როცა ახლაია გამოგდის ქვეყანაში და გიძახის, რომ ეს როგორ უნდა მოიქცე. ვაი რო არა ვარ სადმე ახლოში, სადაც ეს ბინადრობს. სხვა კი ამჭირდება, ვაი რო ხელი არ მიმიწუდება ამ ყველაფერს, რომ რასაც ვიზამდი ეგ უკვე მე ვიცი რა. და ვილოცებ იმისთვის, რომ ოდესმე აი ახალაია სადმე გადამეყაროს ეს ბაჩუ ახალაია, დავაჩოქებ და დედას მოუტყნაო. მე გაძლევ თქვენ ამის პირობას, დავით ნემსაძეს თუ სადმე ეს გადაეყარა გზაზე, მე ამის გამკეთებელი ვარ და წერტილი მე აქ არ განვავრცობ ამ თემას, მაგრამ თქვენ ვინც მეზობლად ვისაც ცხოვრობთ, თქვენ ვინც იცით რა შვება და სადაც იმალება ეს დედამოტყნული, ახლა არ ვიცი სად იმალება. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მათ შორის გერმანიაში დარბის და რატომღაც მფარველობენ იქ, როგორც მაქვს ინფორმაცია ქართული ოცნების ყოფილი კერა და სერიოზული კორუმბა დორები, აი იზორიას ჩავთვით, იმიტომ იზორია იქ ელჩა და იზორია ახალაია თქვენი გვაროვნული წყობა მოვთყან, მე თქვენი დედა შევეცი, თქვენი ფეოდალიზმი. თქვენ კიდე ერთხელ და სამუდამოდ გამოსაშიფრი იქნებით რა და გამოსაშანთები იქნებით მთელი თქვენი ოჯახებით და კლანებით, მანამდე ჩემ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, სანამ თქვენ არ დასრულდებით. ხო და ახლა რაც შეეხება ამ აჟიოტაჟს, მოკლედ ვიტყვი, აგერ ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს,
რატო არ არის ჩემთვის ზოგადად ეს კანონი მისაღები? მაგას გეტყვით რა. და რატომ შეიძლება იყოს დამაგვარი კანონი მისაღები, აი ფორმით როგორიც არის ამერიკაში, საფრანგეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. იქ იმ ქვეყნებში, რომლებსაც ესენი აპელირებენ ამ კანონებთან მიმართებაში, ყველა სტრუქტურას აქ მისი ფუნქცია მოვალეობითი პასუხისმგებლობა. და საქართველოში ვისი ვისაშია, არავინ არ იცის. მე წავიკითხე ეს კანონი და გულახდილად გეტყვით, აი რას არ მივესალმები მაგალითად რა. შეუძლია იუსტიციის სახლის თანამშრომელს შემოვიდეს ორგანიზაციაში ნებისმიერაც არ უნდა იყოს და აი ორგანიზაციის წევრის კომპიუტერი გახსნას და წაიკითხოს მიმოწერა, ვის წერს, რას წერს, რატო წერს და რანაირად წერს. ეხა რუსული კანონი რო იძახიან რუსეთში, ესეთი რაღაც არ ხდება. რუსეთში ესეთი დონის ჩარევა თუ მოხდება, მე იმიტომ კი არა რომ ვამართლებ იქაურ ტირანიას, არა, უბრალოდ სწორი შეფარდებისთვის გეტყვით რა. იქ ისეთი რაღაცა თუ მოხდება, თუ ჩასარევია ერევა სახელმწიფო უშიშროების სამსახურები, ასე არის მათი კანონის მიხედვით. ასე არის ამერიკაშიც, ასე არის საფრანგეთშიც, ასე არის გერმანიაშიც, ასე არის ყველგან, სადაც სახელმწიფო ხედავს საფრთხეს მისი საზოგადოების წინააღმდეგ. და საქართველოში ეს უნდა გააკეთოს თურმე, უშიშროების თანამშრომელმა კი არა, ეს უნდა გააკეთოს თურმე იუსტიციის სახლის თანამშრომელმა. როგორ მივესალმო ამას მე როგორც პროფესიონალი სამხედრო, როგორც მივესალმო ადამიანი რომელიც უსაფრთხოების ასე ვიტყოდი რა აზრზია, არაფერს მე არ ვიბრალებ. ეს არ არის ნორმალური სუბორდინაციული წყობა, თუნდაც უწყებრივი მიმართულებით, თუ გინდა ინსპექტირებას და რასაც გინდა ეს ყველაფერი დაუქვემდებარი. ჩემთვის არის მარტო ამიტომ მიუღებელი ეს კანონი. იმიტომ რომ თუ კონტროლის მექანიზმი დგება საზოგადოების საფრთხებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში უშიშრობას უნდა კონდეს ეს ფუნქცია და იწყოს გამოძიება. პროკურატურის ზედამხედველთან ერთად. აი ესე უნდა მოხდეს, ეს კანონი ასეთ რაღაცას ცნობს და ამათ ვერ გაუგე, ჯერ ბიო კანონებს წერენ ფურცელ ნახევარი. ორი გვერდი, სამი გვერდი, შეფთხარე დედა თქვენს ეს კანონი. დინარაძეს რო დაჭირდა ტრაკის გამოსახოცად. რა კანონი, ჯერ რომელი კანონზია, ლაბარაკ საზოგადოებაში გაიტანეთ, ბიჭო ხალხში გაიტანეთ, ვინმეს დაადგით, ანახეთ, თუ რატო უნდა კონდეს ამას კანონის სახელი? რა ილუზია ისეთი, რომ ამას კანონის სახელი ერქვას? ეს არ არის კანონი. ეს არის კომპრომეტაციის ელემენტი, ასე მინდა ასე გავაკეთებ. და მე ადგება და ვიღაცა ხლიშვილი გამოვა და იტყვის რომ შენ ამასთან არ გმიწერა, ისედაც შეუძლიათ ეს გააკეთონ. ისედაც შეუძლიათ გააკეთონ. მაგრამ ეშინიათ, ეს არ მოხდეს უშიშროების სამსახურების სახელით და ამიტომ უნდა გამოვიდეს ვიღაცა გასტუკიანი ყლე იუსტიციის სახლიდან. უშიშროების დავალებით შევიდეს ვიღაცის ორგანიზაციაში და თქვას, რომ აი შენ ახარ იმის აგენტი, შენ ახარ ამის აგენტი, შენ იმის პროჭი ხარ, ამის პროჭი ხარ, რომელიც წინასწარ იციან, ვინ ვისი ტრაგია და ვინ ვისი პროჭია. თუ არა, ამდენი წელი 2016, 2017, 18, 19 წელი საქართველოში ვიცხოვრე როგორც ორგანიზაციის პრეზიდენტმა, თავმჯდომარე, ასე ვიტყოდი, ხო? და გულახდილად გეუბნებით რა, იცი? მე აკაციშვილი შემოსვლის არ მეშინოდა ჩემ ორგანიზაციაში, მე არ მეშინოდა. იმიტომ რომ ჩემს ორგანიზაციაში დაფინანსება განა იმას კი არ ვიტყოდი რომ არ მინდოდა, როგორ არ მინდოდა, ელემენტარული 20 და 30 თეთრი არ ქონდათ ბიჭებს რო ეყიდათ ავტობუსის ფული პროკურატურამდე წასულიყვნენ, საჩივრები დაეწერათ ამ დედა მოტყუნლებისთვის, ამგენისთვის. თუ იწერებოდა, თუ მიდიოდნენ ფეხით, რა შედეგი ეძლეოდა დღემდე? რთულია ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მარტივი არ არის რა თქმა უნდა რა. ვინ მოგცემდა ჩვენ დაფინანსებას? ვინ ქართული ჯარის გაძლიერებას რო ვითხოვდით, საზოგადოების ფსიქოლოგიურ დაცვას რო ვითხოვდით, დემოკრატიულ ჩართულობას რო ვითხოვდით პარლამენტში და ოპონირებას ამას, ვინ მოგცემდა ბიჭო ჩვენ ამის უფლებას? დაფინანსებას მოგცემდნენ კი არა და
ფეხი როგორ გამოეკრათა, ხიზირში როგორ ფსამდით, იმას ითვლიდნენ ეს დედამოწყნულები ეგენი. ქართული ოცნება, ქართული ოცნება ამათი დედა შევეცი, ესენი თუ ინმეს გგონიათ ნაციონალურ მოძრაობაზე რამით უკეთესია, ძალიან მაგარი ცდებით, მაგრამ დღეს იმ ეგრეთ წოდებულ მიტინგებზე იქ რაც ხდება, ესე არ ხდება. ქვეყნის სასარგებლო რაღაცების გადაწყვეტა და გაკეთება. ვინ არის ამ ყველაფრის სათავეში? რატო უყურებ ნიკა გვარამიას? ნიკა გვარამიას დედა სარშევეცი პროკურორი არისო? იმის უფროსი არისო? დღეს ხელი როგორ უტყლაშუნ ეს თავში იმ დედა მოწყუნს მდინარაძის? გერმანი და მერე ადეიშვილი? რომელი ევროპა? აქედან მინდა უთხრა კიდე იმას, რა ქვია, ელისაშვილს, კაი ბიჭად რომ მოაქ თავი მაგ დედა მოწყუნს და ვითომ ევროპის გულისთვის საკუთარ დედას როტყნავს აერში. შენი დიშვილი რო შეტენე იქ შენ თამაპარტიელთან ქართულ ოცნებასთან კოლაბორაციონიზმში რო გახადე ისა რა ქვია სახალხო დამცველი, ეს ევროპული ქმედება იყო შედედა მოთხმულო? საცემი კი არა ხარ დედა გაქ მოსატყნავე იმითი რა ქვია დოპლერის მეთოდით, მაგრამ შენ კაცი მითხარი რომელიც ფიზიკურად კი სიტყვიერად ვინც აგისრულებს იმას, რასაც მე ვლაპარაკო, კაცი არ მოიძებნა შენი რგვლი ვინ პარლამენტში ტრანსფერ უთამაშებ, ვინმე დაგისვა შენ ეს შეკითხვა? შენ არა, შენ მაგას არ უყვა, შენ ყოფილი იმას რა ქვია ყოფილს რო მე ერთად რო მღერით და ცეკვავთ და დინარაძე არისო ის რომ მღეროდა ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას გული გაუპოს დანამამდა რაღაცა ყლეობები? თქვენ ერთად აგერ კამერების წინ ხოცავთ ერთმანეთს და მე მიდიხართ და იძახით რომ გული გაუპოს დანამამ ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას? ეგრეა. ძალაუფლება არ ყოფნი და ეხა იწევლებით კიდევას თქვენი დედა შევეცი. კიდე ერთხელ გულახდილად გეტყვით და მოგიწოდებთ ყველას, რომ ქაოსი ქვეყანაში მიდის, უდაოდ მიდის, მაგას ვერანვერ დამალავს და ეს არის დებოში და მე არ ვიცი ახლა რადონის იმაზე იმყოფებიან, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ ამათმა მუხტის ასაწევად დაიწყო სისხლის ღვრა. ის იარაღი, რომელიც 2008 წელს ჩვენ მოგვპარეს, ჯარისკაცებს და ოფიცრებს მოგვპარეს ამ დედამოწყნულებმა, ახალაიებმა და მისმა მოდგამამ, ამათი დედა შევეცი, კეზერაშვილებმა და ამ ნაბოზრებმა, საბრძოლო მასალა ჩვენ ოფიცრებს და ჯარისკაცებს მოგვპარეს და ჩამარხეს მიწაში. და ახლა მოიღებენ აგერა მიწიდან და გამოიყენებენ ქართველი ხალხის და ერის წინააღმდეგ. თქვენ რა გონიათ? ეს ლევანა გაბუნიები, ეს მასტერები, ეს სხვა დედამოწყნულები, აბა თქვენ რა გონიათ? იგენი რა შემსახურებოდნენ? და რომელიმეს გააქვთ ილუზია, რომ ესენი ციხეში როზიან, იქ როგორ ზიან და როგორ იხდიან საკუთარ სასჯელებს? მე არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავ. ეს არის შტურმე, აი წკენაბწკენო დედოფალი დაურსულდა, ხო გაგიგონიათ რა? აი ესეთი მომენტი ვითარდება. თქვენ ძალიან ბევრ დაზინებულ მკვლელს არიცნობთ. აკეთ ქართულოცნებას მისი მკვლელები და ყოფილი ფჩისტები ყავს, კობაია კობალაძეები და ჩათალახები. ჩვეულებრი მკვლელები არიან ეგენი. და იმის იმედით, რომ თუ ამ მკვლელებმა დაიწყეს თავიანთი საქმე, ამ მკვლელებს დაუპირისპირებენ ცნობილ მკვლელებს რა, ვისაც პრაქტიკაში გამსახურდიას დროს გაკეთებულია ქართველი კაცის მკვლელობა. აბა თქვენ რა გონიათ? აბა თქვენ როგორ გგონიათ? თქვენ რა გონიათ, რომ ეს ესეთი რაღაცა შესაძლებელი არ არის? ეს ამიტომ ეს სცენარები დათვლილია წინასწარ, ქართველი ქართველს როგორ დააჯახონ, ქართველის სისხლი ქართველის ხელით როგორ უნდა დაიღურეს, ეს დაწერილია ეს სცენარი უცხოეთში. ყველანაირად ეს სცენარი დაწერილია. საქართველოს რეალურად ჭირდება ის ადამიანები, რომლებიც გაატარებენ სამართლიან პოლიტიკას. ამ ადამიანებს ხელისუფლებაში დღესდღეობით არავინ არ მოუშვებს. God in heart. მე არ ვიცი ახლა ამ კაც რა უპასუხო. დათოე. ალბათ დათოიას დაწერა უნდა და არ ვიცი. რა ვქნათ რა
გვეშველებ. აი რა ვერ უნდა გეშველო შენ, შენ შედედა მოტყნულო, საკუთარი სახელი და გვარით ლაბარაკი ვერ გაგიბედია. და მე რო გითხრა შენ რა უნდა გეშველო, შენ იმის გამკეთებელი ხარ. ჩვენ უნდა გამოუტანოთ განაჩენი ესეთ ადამიანებს რა, ვინც კუთხური ეთნიკური ნიშნით პირველ რიგში იწყებს საქართველოს დაყოფას და მათ შორის არის ეს ახალაიები რა. ჩვეულებრივ ქვეყნის მტრები და მკვლელები კაცო, როგორ შეიძლება მე მეგრელებთან გავაიგიო იზორია და ახალაია? როგორ შეიძლება ვთქვა, რომ ეს ორი წურბელა არის იმ სამეგრელოს შვილები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ყველაზე თბილ გულს ატარებენ? და ვინც მე ამაში დამდებს ბრალს, რომ იმიტომ ვაგინებ იმას ახალაიას და იზორიას, იმიტომ რომ მეგრელები არიან, იმათ დაცმოვთან კიდე რა. ძალიან ბევრი მეგრელი მეგობარიც მაკაცი და ახლობელი მყავს და ქართული ისტორიის უარყოფა ქართველ მაკაცმა მეგრელზე საერთოდ რამე ცუდი თქვა, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომ ეს სეპარატისტული, როგორ გითხრათ, პარტიზანიზმი იქ ტრიალებს, ტრიალებს ამათ ზუსტად ამიდან გამომდინარე. ვისაა სამეგრელოში დაწყებული ესეთი სეპარატიზმი? დაწყებულია გიზორიას ბიძას, დაწყებულია ახალაიას მამას. და საიდან ფინანსდებოდნენ ესენი? აქედან დაიწყეთ გამოძიება თქვენი დედაშევეცი, თქვენი საიდან არ ბიჭო, მამუკამ დინარაძეს 4000 ლარიანი და 5000 ლარიანი, ლარიანი კი არა, დოლარიანი, ესე რა ქვია, მოკასინების, ფეხსაცმელების ჩაცმის ტრაკეები. ჩვეულებრივ ძალიან უბრალო შეკითხვას სვამ, ხო? საიდან აქვს აი ქართულ ოცნებას მეუბნები, გამჭვირვალობაზე რომ მიდგება ლაპარაკი, თქვენი დედა მოვთხარ, საიდან აქვს თქვენი მინისტრის იზორიას ერთი სახლის, ორი სახლის, სამი სახლის, მეოთხე სახლის მისი დედრზე, მეხუთე სახლის მისი მამრზე, მეექვსე სახლის ირანის ელჩზე გაქირავების ტრაკი, ბიჭო? არ ქსიამოვნებ სიმართლის ლაპარაკი? აქედან დავიწყოთ გამჭვირვალობა. რა იქ ვიღაცა ორგანიზაციაში რაღაცა დაფინანსებას იღებს უცხოეთიდან, იმაზე დიდი პრობლემა არ არის, ვიდრე თქვენ ბიუჯეტს აზიხართ და პატრავთ. საიდან ქონდა იზორიას მისი მუტელი ცოლის, აი ახლა ვიტყვი აგერ მანჯგალაძე ლანას, დანიშნის ტრაკი ნავთობისა და გაზის კომპანიაში, რომელიც ვამხილე დღესაც ვამხელ მაგის დედაშევეცი დაცვის სამსახურის უფროსად ყავდა მისი მეორე მუტელი ცოლი დანიშნული. და ახლა თუ მისმენს მაგის დედას შევეცი პირში, გაგინებ? რატო გაგინებ, იცი? იმის მაგივრად მე რო ეს განცხადება გავაკეთე პროკურატორს დაეწყო გამოძიება, კაცი მომიგზავნენ, ათკაც დაგისაქმებთ, თქვენ იზორიას ცოლს არ შეეხოთ. იზორიას ცოლს უნდა მისცეს ახლა მთელმა ერმა პირში, უნდა ჩამოათრიოს ეს დედამოტყნული გერმანიის საელჩოში კაროშნად როზ ისიკ და გომელაურის შვილს, რომელიც იქ სექსუალური სკანდალის შემდეგ გადამალეს, იქ თავშესაფარს უაძლევენ საქართველოს საელჩოში გერმანიაში. უამრავი ქართველი გერმანიაში მათხოვრულად რო ცხოვრობს და მარტო იმიტომ რო არის გერმანიაში ეს დედამოტყნული იზორია, რო კობახიძე რო ჩავა იქ ქართველები გამო, ჯერ ვინც კობახიძე სტაში დაუკარით ყველა თქვენი 50 ლარიანი, 50 ევროიანი ნაბოზვრის დედაშევეცი სათითაოდ, ბიჭო, 50 ევრო გადაიხადეს, აი უნდა იცოდეს ეს მთელმა საქართველომ, რომ ეს მათხოვრად დაგდებული ტიპები ვინც არიან უსაბუთოდ ევროპაში, იქ მივიდნენ და კობახიძისთვის სტაში დაეკრათ, რომ შოლცთან შეხვედრის დროს კობახიძე მივიდა და კაროჩე იქ თემა გააკეთა და 50 ევრო საქართველოს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტმა გადაიხადა მათი ფული. რო ამყლებს, მე დაელია და ეჭამათ და რაღაცა, ნუ მათხოვრები რა, მოღალატეები თავისი ქვეყნის. აბა ვინ გინახიათ დღეს, ბიჭო, როგორ შეიძლება ემიგრაციაში წასული კაცი, როგორ შეიძლება ემიგრაციაში წასული კაცი ტაშს უკრავდეს კობახიძეს და მის პოლიტიკას? ეს არის იზორია, ასე ინარჩუნებს იზორია მის კრიმინალურ თანამდებობას იქ და იზორია არის იქ, ამ იზორიას უნდა დავარქვა მე მეგრელი? რისი მეგრელი? ამის სეპარატისტი დედაშევეცი ნებისმიერი მეგრელი თვითონ ამოაჭრიდა გულს ამ დედამოტყოს მაგას და ახალაიას ერთად. ლაპარაკობ ამ სიმართლეს, ვალდებული ვარ, რომ ვილაპარაკო. ვისაც არ მოგწონთ, ნუ მოგწონთ. თან არ მჭირდება არავის ის, არა ქვია, აქ იმის ლაპარაკი, რომ ამის თქმა შეიძლება და ყველაფრის თქმა შეიძლება. სამწუხაროდ დღეს ყველაფრის თქმა მოსულა რა და სიმართლის თქმა მით უმეტეს თუ ვინმეს ამის ტრაგი გააჩნია. რა ვინა ხარ, რომელი თქვენგანია ისეთი, ვინც გამოა თუნდაც ქვეყნის შიგნით? მე არ დამკლებია ქვეყნის შიგნით ლაპარაკი. და ვიტყვი აგერ ამათ რო
მინისტრთა კაბინეტებში უარდებოდით, ეხლა თქვენ უამრავი მათგანი, ვინც ჩემ კრიტიკაში დგას, ეხლა ჩემ კრიტიკაში ტრაქში იმალებოდით, დედა თქვენისაში 10-15 კაცი თუ ახერხებდა ჩემ კომპანიონობას, 10-15 ადამიანი და გარემოცვლილი უშიშროების ბრიგადებით და მსხვერპლის ქვეშ იყო ყველა დაყენებული. ესაა რეალობა. საქართველოს ისტორიას ყოველთვის რამოდენიმე ადამიანი წყვეტდა და ყველა ცდილობთ იმას, რომ ხელი შეგეშალათ იქ, ვინც ახართ ეგრეთ წოდებული სუსის ნასეთკები. და როგორ არის ეს სისტემა გამჯდარი, რომ ვინმე ხმა არ ამოიღოს, ვინმე სიმართლე არ თქვას, მიესევით კაც და დედასუტირებთ, ოღონ სიმართლე არ გაჟღერდეს, ოღონ სიმართლე დასამარდეს. ახალაია გაათეთრეთ, ახლა ახალაია გამოიყვანეთ. სადა ხარ ნიკა გვარამია, შენ დედა შევეცი, გამოდი და ილაპარაკე. გამოდი და ილაპარაკე, რომ ახალაიას მხარდამჭერი ხარ. გამოდ, გამოვიდეს ის ყლეთავარო არის, ის ნიკანორმელია და თქვას, რომ მისი პარტიის ერთ-ერთი თანამებრძოლია ახალაია. რა პრობლემაა? თქვენი მკვლელი არ არის? მიეცით ფართო ტრიბუნა მაგ დედა მოტყნულს. ყოველთვის ესეთი საუბარი იქნება და ყოველთვის იქნება თქვენი კოლაბორაციის მხილება. რო გამოვიდა ღარიბაშვილი და იძახის ის დავწვიო, რა ქვია, მასალები გავანადგურეო, ემისიო, მამის წინროშვილი გააუპატიურეს ახალაიების, ემეთი რა ქვია, რეკომენდაციებით და ჩაწერეს ვიდეოზე ქუთაისის ციხეში მამის წინ. ესეთი თქვენ არ იცით ბევრმა, მაგრამ ეს რო უნდა იცოდეთ, რომ ქუთაისში, ქუთაისის ციხეზე პატიმარი მამის წინ მისული მცირეწლოვანი შვილი დააბეს მერხზე და გააუპატიურეს და გადაუღეს ვიდეო. და ამ კაცს აი ეს წარბები აუკერეს იმაზე, რა ქვია, ქუთუთოები აუკერეს წარბებზე, რომ ეს ყველაფერი ეყურებია. და აი რითი ტკბებოდნენ ესენი, ეს დედა მოტყნულები. და აი მოვიდა და იმა, რა ქვია, ღარიბაშვილმა ეს ვიდეოები თურმე გაანადგურა. მეტი მე მაგის ცოლშუ შევეცი პირში მაგისას მე და მაგის ფარულ მრდამჭერებს კიდე გააკი არ გაანადგურა. უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობას აუგორა პასი. და იქ ეს რო საჩვენებელი ის რო დადგეს, რა ქვია, სცენა, რომ აი ჟურნალისტებო მოდით და შეხედეთ რა გააკეთეს და როგორი რაღაცა იყო, არაფერი არ მომხდარა. წესიერ ქვეყანაში ჩვეულებრივ რა მოხდებოდა, იცი? წესიერ ქვეყანაში სასამართლო, ვინ ჩემი ყლი არის, ირაკლი ღარიბაშვილი მაგის დედაშევე, სასამართლო უნდა არსებობდეს ქვეყანაში, ტრიბუნალი უნდა არ, ტრიბუნალი. განაჩოლებს სასამართლო სხვა, ტრიბუნალი სხვა. საზოგადოების ცნებაში, სოციალურ მოვლენებში და გონებაში ეს არ სასამართლო და სადა ტრიბუნალ შორის არის დიდი სხვა, მე არ წაყვები მაგას რა. ესენი უნდა გაესამართლებია სამხედრო ტრიბუნალს. იმიტომ რომ ეს იყო სახელმწიფოებრივი დანაშაული. გამოეტანა ტრიბუნალს განაჩენი, რომელიც შეწყალებას, გადახედვას, გასაჩივრებას არ ეკუთვნება არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. და მიესაჯა ამათთვის როგორც და რანაირადაც ეკუთვნის იმის მიხედვით სასჯელი. აბა მერე თუ გაბედავდა ვინმე რამეს ტრიბუნალი, ვინ გააუქმა? გააუქმა ნაციონალურმა მოძრაობამ, გააუქმა მიხეილ სააკაშვილმა და მოსულმა ქოცებმა ამაზე, რომ ლაპარაკობდი, რომ ტრიბუნალია აღსადგენი ქვეყანაში, უნდა იყოს აბსოლუტურად სხვა მიდგომა, ტრიბუნალის წევრებს უნდა ირჩევდეს საზოგადოება. ა ეს არ უნდოდათ. ეს არ უნდოდათ, გესმის? ამათ უნდათ აბსოლუტურად სხვანაირი რაღაცა რა. ამათ უნდათ 4 წელიწადი ხელისუფლებაში რომოჯდებიან სიწყნარე და 4 წლის მერე ისევე ასარჩევად რო არიან ეს დაგოზრებს, უნდათ მერე აყალმაყალი, ჩვეულებრივ აყალმაყალი უნდათ და მერე ისვენებენ, რომ ხალხი გაღიზიანდება და გადაწყვეტს რაღაცას, აი საზოგადოება ამის წინააღმდეგ, აი ამას მიუცენ. ხა თქვენ რა გგონიათ რა? რა გგონიათ რა? აი ეს ნაბოზვარი ახალაია რო გამოვიდა, ვის ცისკვილზე დაასხა, დაასხა მაწყალი. ამაწყალი დაასხა ქართული ოცნების ცისკვილზე. ქართულ ოცნებას დიდი ხანი ცოცხალი ჭირდება ეს ჯალათი. ჩვეულებრივ ჰიჩკოკის ფილმებში არ არსებობს ესეთი
საშინელება, რასაც ეს ლაპარაკობდა. აი ეს მიწეს ეს გამოყლებული რაღაც gold in heart, ეს არის ჩვეულებრივი უშიშრულების ნაბოზვარი კაცი, რომელიც შემოდის ესეთ რაღაცაზე, სამასლარს უხდიან, რომ იცოდეთ რა. რა შეიძლება ფული გაბონდა და აუწიეს ალბათ 450 აძლევენ. შენი დედა მოტყე შენ. და წერს იმას, რომ აი რა ცუდია და რა რასაზიზღარია რუსი მართლაც ლაპარაკობთ, მე მიცა სამხედრო გენი. სამხედრო გენი ეგა დოპლერის მეთოდით არის, შენი უფროზები მოსათხნავი, შედედა მოტყნულო, მაგრამ არ დამცალდა მაგი ჩემ ქვეყანაში. იმიტომ რომ მოღალატეებით იყავით ყველა სავსე და მტრებით იყავით. აი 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 აი. ხო, რა იციო რო ისაო რა ქვიაო აგენტი ვარ და ფულს მიხდი ამო და ასე შემდეგ. რატო მაგას ცოდნა რატუნდა? უბრალოდ ახლა მე არ მინდა ამას დიალოგში გავყვე, ჩვეულებრივი ფინანსური დოკუმენტები არსებობს გამჟღავნებული სუსის ფაილებიდან, აი ამათი მოღალატე დედა შევეცი მე, რამდენი და რანაირი ერიცხება. და ნებისმიერი სახელმწიფო რაც არ უნდა შეიცვალოს, ხო ეს დოკუმენტები არ იცვლება, მინდა გითხრათ და ერთხელ და სამუდამოდ უნდა გამოქვეყნდეს. მიტო ვარ მე ლუსტრაციის მომხრე. ხო, ახლა მაგინე რამდენიც გინდა შენ დედა შევეცი მე. ალალია შენაირი ახურებზე. მე კი ვიცი რაც, მაგრამ აი რო ქვეყნის კაპიკები თქვენაირი ნაბოზურების ხელში ტრიალებს იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ ძალაუფლება და მოატყუოთ საზოგადოებას. აა ეგ არის, ეგ აღიზიანებენ კასტაო, ესენი ხო პიდარასტები არიან, მაგრამ ისინი უფრო დიდი პიდარასტები იყვნენ და მოდი ამ პიდარასტებს მივცემ ხმას, იმიტომ რომ რაღაცა დილემის წინაშე, დილემაში ჩავარდნილი კაცი რაღაცა გამოსავალს მაინც თავის თავში ფიქრობს რა. ეგ ჩვეულებრივი ინსტინქტის დონემდეა და ასე არ შეიძლება წესით, რომ არ შეიძლება არჩევანის პროცესში ქართველი კაცი ნებისმიერი ფორმით იყოს ინსტინქტის დონემდე დაყვანილი. არ არის ეს ფორმა, რომლითაც მიიღწევა ქვეყანაში დემოკრატიული გადაწყვეტა. ქვეყნისთვის არ არის უკეთესი მაგას ვლაპარაკობ. აი ეს ეყავთ გამოყვანილი ფორმულა ჩვენი ქვეყნის ყოფნისა და არყოფნისა. სამწუხაროდ ასე არის ეს ყველაფერი. სამწუხაროდ ამას ვერ ცვლის ვერავინ, არ მოხდა ამ ყველაფრის ცვალებადობა, იმიტომ რომ ნუ ეს პროცესი ამართლებს რა. ან მონობა, ან სიყრუე, ან ემიგრაცია, ან დევნა, ან გაუბედურება და ასე შემდეგ რა. და ამას თუ მიაღწევენ, ეგ არის რა. значит მიღწეული აქვს ყველაფერზე და გადიან და გადიან ბოლოში რა. შო ამის თქმა მინდოდა მე. დანარჩენი ახლა თქვენ ახართ აქ, შემოკარგებო, გადაწყვეტეთ ყველაფერი. რამდენჯერაც გამოაჩენენ აი ამ საფრთხობელებს. ახლა მე გიზა ქარდავა გამოვა მალე და მე გიზა ქარდავა ილაბარაკებს რაც უდარი კანონები და კანონი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, გავიმეორებ პლატონის სიტყვებს. რა შევქმათ მინდა კანონი, როცა ნაძირლებიზიან ხელისუფლებაში. გავიმეორებ ამას და რატო გავიმეორებ? იცი ანტიკური დროიდან დღემდე არაფერი არ შეცვლილა. და კიდე რამდენ შავტიპს გამოაგორებენ, რამდენ შავტიპს ამოთხრიან მიწიდან. ოღონდ ალტერნატივა არ გაჩნდეს მდინარაძის. ოღონდ ალტერნატივა არ გაჩნდეს ელისაშვილის. ოღონდ ამ გენის დედა შევეცი მე. აი ამ გენის ვინც არის იმ პარლამენტში ყოლას, იქ კაცი არ არის ნორმალური. არ შეიძლება იქ კაცი ნორმალური იყოს და სახე კონდეს ადამიანის. როგორ შეიძლება ბიჭო ინჯგიას პატრონებმა? აი მარტო პროტო შეხედეთ, მარტო ახალაია კი არა კაცო ბრალში. ახალაიას ნაირი ეგენი არიან ჩვეულებრივი ხროვა რა მოღალატეების. ეს ინჯგიას უკან ეს ხიდაშელი და ეს ხიდაშელი კი არა, ეს რო დგას რა ქვია ბოდიში თქვენ და ინაშვილი და ტრაფხალმოურავი როა რა. საკუთარი თავები დახატეს ხატებზე და შეკვტენეს წმინდანებად ამგენის ბიჟდედები მოთან. ეგენი ამგენს უნდა ენთოს ქართველი კაცი? ქართული ოცნება რაღაცა სიტყვის, ესენი აუბამენ მხარს და უჭერენ მხარს, რატომ არა? აგერ თავისი კოტა ყავს. ყველაფერი ძალიან მცირე არითმეტიკულ იმაშია დათქვილი და თქვენ რა გონიათ? ეხლა მართლა გონიათ ის, რომ ამათვის პრობლემას წარმოადგენს გაიყოს საქართველოს ინტერესები? ყველაფერი ციფრებშია დაანგარიშებული ბიჭო. რა პრობლემა არის? საგინებელი რატო არის ახალაია საგინებელი? იმიტომ რომ ამათმა მისცეს საშუალება იმისი, რომ საგინებელიო. სანამდე ახალაიას ჩვენ ვაგინებთ, ხო? მანამდე ივანიშვილი არის აგერ ამოსუნთქული, აგერ ტრაფხალმოურავი ამოსუნთქული, იქეთ გირჩი ჯაფარიძე ამოსუნთქული და ეს ნაბოზურები რა. ქართველი ერი ამაზე მეტად როგორ უნდა გაირყვნეს და როგორ უნდა დაეცეს?
რომ ქართული ჯარის მტრები პარლამენტში შეუშვეს და ქართული ჯარის მტრებით ითხოვდნენ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, კიდე ერთხელ ვიტყვი ამას და ვადასტურებ ამას. ქართული ჯარის მტრებით ითხოვდნენ იმას საპარლამენტო უმრავლესობაში მოსვლას ეს ჯაფარიძეები და ისინი დედამოწყვლულები ისინი. და რა ვის რა უნდა ეშველოს ამის მერე? და რომელ არაკონსტიტუციურ აგენტურას უნდა ეომონ პარლამენტის გარეთ, როცა აგენტები და მტრები შიგნით უზით. აგენტები და მტრები უზით შიგნით. ვინ აბედავს, რომ ისა ილაპარაკოს გამჭვირვალეობაზე დედამოწყვლულმა იზორიამ მილიონი დამალა და 1000 დოლარი იმაში გადაიხადა, რომ თითქოს არ მიუთითა ყველაფერი იმ დეკლარაციაში. 1000 ლარი გადაიხადა დეკლარაციაში სიმართლის დამალვის გულისთვის და მილიონი შეჭამა. აი ეს ყლეაგერ წეს, აგერ წმინდა სტალინიო რა. თქვენთან შედარებით ნამდვილ აგერ ახლა შემიძლია გულახდილად გითხრათ რა, შუაგულ საფრანგეთში ცხოვრობ და არ არსებობს ქალაქი პარიზის ჩათვლით, ცოტა სტალინგრადის ქუჩა არ იყოს, შედედამოტყნულო. უშიშროების ჩათვლა ხო, აი ვინც რაღაც ყლეობებს რომ იწე რა. თქვენ იცი რატო იყო თქვენთან შედი, თქვენგან შედარებით, ეს კაცი წმინდანი, თქვენგან შედარებით რა. თქვა წმინდანებზე ცოტა სხვა წარმოდგენა მაქვს რა, როგორი უნდა იყვნენ და ვინ უნდა იყვნენ. იმიტომ რომ თქვენაირებს ხო აღმაშენებელს რო ქონდა მეთოდი ტრაქში სარის გათხრით და პირში რვავიდო და ის არის და ისე კიდებდა რა, საჯაროდ აი ესე გიტყლავდოთ ყოველას დედას რა, ამიტომ ქონდა დიდი სახელმწიფო. და არა იმიტომ რა, თქვენ რო გეგინებით, ცოდია სტაილი და გვამს რო ებრძვით. გვამიც აღარ არის რა, კაცი დაფერბლეთ ისე დამარხეს. ეგა რეალობა. ეს არის რეალობა, არ არის რეალობა? არ არის რეალობა? არისო ივანიშვილზე წმინდანი სტალინი? არისო ხიდაშელზე წმინდანი სტალინი? არისო სააკაშვილზე მეტი წმინდანი? როგორ არისო? იყო. იმას იდეა ქონდა ებრძოდა იდეის გულისთვის და თქვენ იდეა, თქვენ დედამოწყვლულებო, თქვენ იდეა რისი გაქვთ? მარტო იცი საკუთარ იმაშიც არა გაქვთ რა იდეა რა. საკუთარი ოჯახების ბიუჯეტად გახადოთ ქვეყნის ბიუჯეტი რა. აი ეს არის რეალობა რა. ეს არის ერთადერთი სიმართლე. თქვენ ებრძვით მიცვალ, თქვენ ხართ მაგარი მიცვალებულებთან ბრძოლაში, თქვენ ხართ მაგარი საკუთარ დაჩმორებულ მონადგცეულ ხალხთან მიმართებაში ხართ მაგარი, თქვენ მარტო მაშინა ხართ მაგარი 500 კაცი რო გიცავთ და იმუნიტეტი გაქვთ რაღაცა საპარლამენტო და რა. აბა თქვენ მარტო თქვენ ბიჭო თქვენი სახელით და გვარით არა ხართ მოლაპარაკე თქვენი დედაშე. რაო? نيكოლოზ მჟავანაძე გუშინ კობა კობალაძეს აქებდა გადაცემაშიო. არ ვიცი, ვერ გეტყვი. უჩა დუალი. ბატონო უჩა, მე მაგის ეთერების მყურებელი არა ვარ, არ დაგიმალავ, მაგრამ რამდენადაც ჩამიგდეს დედის ტრაკის გინება იყო მაგისი ეთერიდან კობა კობალაძის და მისი ხუიოვა სასტავის რა, არ დაგიმალავ. აი ესეთი თემა იყო, არ მომისმენია, ვერ მოვიტყუები მაგას, მაგრამ თუ მაგის თამაში დაიწყო ამ ადამიანმა ხო, მე არ ვიცი, მე ნახავ ამ ყველაფერს, მე წინასწარ ყველაფერს ვერ გადავცემ მაგედან, მაგრამ მე ამას ყველაფერთან მიმართებაში ჩემი აზრი მექნება რა და როგორ და რანაირად. იმიტომ კობა კობალაძე არის ჩვეულებრივი ქვეყნის მტერი, ჩვეულებრივი მოღალატეა, ჩვეულებრივი პუჩისტია, ჩვეულებრივი სამეგრელოს ამაოხრებელია და ქართული ოცნების ჩვეულებრივი ოყნაა და ცუდი შვილის გამზელი მამაა, რომელმაც უდანაშაულო კაცი ლამის მოკლა და იმის მაგივრად იმის კაცობა ყოფნოდათ, რომ ყრელობის მცდელობისთვის ჩამჯდარიყო მისი შვილი ციხეში, მამამისის წყალობით წვრილმალი ხულიგნობისთვის ჩაჯდა ციხეში. დიდება საქართველოს ნამდვილად, გენაცვლე ჯიგარში. აი ამის თქმა მინდოდა მე. დარჩენ ახლა რა ვიცი ახლა. დიდება უფალს. მოგესალმებით აზერბაიჯანი. კი, გაგიმარჯოთ. მე არავის მიმართ
ვინც იგინება აქ რატო არ ბლოკაო რა. და რა ვქნა ჩემ მეგობარო, მე გულახდილად გეტყვი, ერთი კაცი ვარ, 1000 ხელი არ ამაკ და ამ წუთას მე ვერავის ვარ და ბლოკაო ვარ. გარკვეულწილად შეზღუდვის ქვეშ მყავს ყველა ის, ვინც გულახდილად გეტყვი, ან ათ მოძრაობაზე გადამკვდარი ფანატიკოსია, ხოცებზე გადამკვდარი ფანატიკოსია. აი ესეთ ადამიანებს გამუთმებით ვამაყოფებ სრული შეზღუდვის ქვეშ, იმიტომ რომ აი მართლა პრობლემად მიმაჩნია დღეს საქართველოში იყო ქოცების და ნაცების მხარდამჭერი. ჩვეულებრივ ღალატად მიმაჩნია რა. რუსულად წერეს აფხაზია ისამაჩაბლო და გრუზია. კი ბატონო, ნამდვილად არც არავის არ შეპარვია ჩემო კარგო მაგაში ეჭვი. ჩვეულებრივ ადამიანებმა რა, ამ პუჩისტებმა, მკვლელებმა ჩვეულებრივ იმას ქნეს, ისარგებლეს მაშინ ქართველი ერის მდგომარეობ. დღესაც ანალოგიური სიტუაცია მიდის. გაყოფა მიდის საქართველოში ხელისუფლების რა. და უცილებლად ყველა იცის აი თქვენ ემზადება, აი 2008 წელს რო ტყვია წამალი მოგფარეს, აი მაგის გამოყენება უნდათ ქართველი ერის წინააღმდეგ რა. რომელ ქვეყანაში ხარ და რა ვიცი ჯიგარო, ახლა მე ჩემ ისტორიას ხო ვერ მოგიყვებს, საფრანგეთში ვცხოვრობ. მონიჭებული მაქვს პოლიტიკური დევნილის სტატუსი და მფარველობა ამ ქვეყნის მიერ. ა ბევრჯერ ვილაპარაკე და ახლა ამ შეკითხვას მე არ დაუბრუნდები რა. კიდე ერთხელ ვამბობ. ჩემი არსებით, ჩემი სისხლით და ჩემი ხორცით მე, როგორც დავით ნემსაძე, საქართველოს მოქალაქე, ჩემი ქვეყნის ოფიცერი და დისიდენტური წარსულის ადამიანი რა, მე არ გავქცეულვარ, იმიტომ რომ ქართული ოცნების და მისი მარიონეტების შიში მქონდა. ჩემი მიზანი იყო ამათი მხილება. არაფერი ჯიგარო, არაფერი არ გიკითხია, ჩვეულებრივ გიპასხე მე, უბრალოდ ვინც მოყვება ამ გვერდს, ვინც იცის რა როგორ რანაირად მე ამაზე ხშირად ლაპარაკობ. ხო, აი შეხედე სალომე ზურაბიშვილზე რა აზრის ხარო, ეს მეკითხება რა, უშიშროების ბოზი. ნახე. აჰა, სალომე ზურაბიშვილზე რა აზრისა ვარ. ესე იგი, ახლა უნდა ამის ნახე რა პროჭები არიან, ბიჭო. როდის დამიმალია ჩემი აზრი სალომე ზურაბიშვილზე, შენ დედა შევეცი მე, შემართლა უშიშროების ნასეთკა. როდის მიმიღია სალომე ზურაბიშვილი ზოგადად ქართველად საკუთარი ენის არმცოდნელ საზიზღარი ქმნილება, რომელიც თქვენ ქართულმა ოცნებამ მოიყვანეთ, დანიშნეთ ხელისუფლებაში პრეზიდენტად, დანიშნეთ და არა აირჩიეს, და რომელიც არის შეურაცხყოფა ქართული ერის და ქართული კულტურის. და ახლა გამოდიხართ და ებრძვით იქ იმის გულისთვის, რაღაცა ვერ გაგიყვიათ და ეთამაშებით ქართულ ხალხს და ქართულ ინტერესს. საქართველოს პრეზიდენტი ზუსტად გამსახურდიას, მე საქართველოს პრეზიდენტი არ ყოლია, მე ვფიქრი რომ არ ყოლია. გმადლობთ თქვენ ბევრი წერს აფიქსირებს თავისას. აი ეს არის ჩემი აზრი სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში. ხო და ისე ძალიან მაინც თუ გაინტერესებს რა, სალომე ზურაბიშვილი იმის მერე უნდა დამთავრებულიყო ყოველასთვის, როდესაც მაგალ პოლიციელის მკვლელი შეიწყალა და ბავშვის გამოუპატიურებელი პედოფილი შეიწყალა. მაგრამ სამწუხაროდ თქვენ მაშინ დაკავებული იყავით სალომე ზურაბიშვილის უკანალში ენისვრებით და ახლა რა ვქნა, ახლა სადმე მომიძებნათ ერთი ის ჩემი ნათქვამი სიტყვა, სალომე ზურაბიშვილი რომიკია. ერთხელ შევხვდი, არ დავმალავ, მარტო არ შემხვედრილვარ სალომე ზურაბიშვილს. და ისიც მიმიწვიეს, როიცოდეთ, მიმიწვიეს, ეს იყო დახურულ კარს მიღმა სხდომა, უამრავი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ესწრებოდა ამ შეხვედრას. და მე პირველ რიგში მაგას დაუყენე ესეთი შეკითხვა, რომ რატო არ რეაგირებდა როგორც მთავარ სარდალი, რომ ხიდაშელის დროს სამხედრო ბაზაზე მოხდა ბავშვების წამება და ამის ვიდეო მტკიცებულება და ფაქტები მქონდა გადავეცი კიდევაც. თქვენ რამე გააკეთეთ? აი ისე ადგა და ისე გააკეთა მაკალმა რამე. დაწყებული იქედან, იმ დღიდან, ეს იყო დაახლოებით 2017 წელი, სალომე ზურაბიშვილი დაწყებული პარლამენტში შემხვდებოდა, დამთავრებული სოციალურ მედიაში იქნებოდა
პრესაში ყველგან მყავდა ძალიან სერიოზული კრიტიკის ქვეშ. უბრალოდ ყველა მკვდელს ერთქვავში, ნუ ხარშავ ხოლმე, მეც არ მომწონს რაღაცები, ვიცი, ეგრე არ ფიქრობ, მაგრამ ცუდად ჩანს. აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, ნამდვილად არ ვფიქრობ ყველგან, ყოველთვის ასე ჩემო მეგობარო, მე მეგობრები მყავს, სასულიერო პირები, მღვდლები, მართლმადიდებელი ქრისტიანები, მაგრამ მე ვერც ერთი მათგანი ვერ ამიკრძალავს სიმართლეზე გავაკეთო აქცენტი, თუ ვინმე ესე შინია მაგაზე ლაპარაკის, რაც დღეს ქართულ სავატრიარქოში ხდება. ახალაია რო წმინდა გიორგის მედლით დააჯილდოვეს იქედან იმ ბუნაგიდან საპატრიარქო რო ქვია, ეს წვირთი მაგათმა იკისრონ და მაგათმა ეს მძიმე ჯვარი ნამდვილად ურთულესი ჯვარი ატარონ მაგათმა, იმიტომ რომ რაც გაკეთდა ეს იყო ყველაზე სერიოზული ხალათი ქართველი. ეს დღეს ახალაი ახმას რო იღებს, ერთ-ერთი მათგანი საპატრიარქო არის მაგის მკვლელების გამთეთრებელი. რატო? იმიტომ რომ იქაც არიან ადამიანები, ვინც ამ სულისკვეთებით ცხოვრობს და მაგიტო. თორე მარტო ერისკაცი არ უნდა იბრძოდეს საკუთარი ერის გადასარჩენად. ეს ვალდებულება არის ქრისტესეული და ღმერთისეული და ადამიანური და ყველანაირი რა. აგერ წერს არ გვეშინია ძმაო, საპატრიარქო არა ბუნაგი, როგორ არის ბუნაგი? როგორ არის გეუბნები? მე გეუბნები რომ ბუნაგია საპატრიარქო არის, დღეს მჩვეულებრივ მტრების თავშესაფარია. რას ქვია ბუნაგი არ არის კაცო? აბა როგორ გავიგოთ ის რომ ქვეყანა რო იღუპება ამდენი ემიგრაცია, რატო არ გამოდის საპატრიარქო, რატო არ დგება ფეხზე? რატო არ ითხოვს from ძიმე ღონისძიებების გატარებას არყო დანაშაულის ძინააღმდეგ? ძალიან მარტივი ფაქტი გეტყვი კაცო. აგი დავით გარეჯი რო გაიყიდა ნახევრა, აი ხო ჩიჩხიტურის ციხე წაიღეს აზერებმა, რატო ამასთან მიმართებაში არა აქვს მყიფე პოზიციები? ცოტა მოგვიანებით აგერ ბატონს უპასუხოთ, ნიკოლოზ მჟავანაძის 15 აპრილის გადაცემა ნახე სეზონი TV-ზე პირველი საათის და 26 წუთზე აქებს კობა კობალაძეს და მადლობას უხდის მაგას. მე ამას ყველაფერს ახლა დავწერინაო. უცილებლად დავწერინაო. და მიუხედავად იმისა, რომ შევანაძეს ვიცნობ, მე არ მოვერდები მის კრიტიკას ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ ეს ასე იქნება ნამდვილად. გიგლო წერს ამდენ რაღაცას, რომ მოდი რა იქიდან ულაპარაკო, ჩამოდიო და აქ ილაპარაკიო. მომისმინე გიგლო, ყლიგლო, რას გეტყვილო, მოიცი? ზუსტად და როარ შევწდე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ და თუ ბევრი არა 70-მდე აქციის ორგანიზატორი მაინც რა, და შენ მე შე გავწყალში გაკუებულო იქ არსად არ მინახე ხარ რა, ჩვენ ბიჭებს რო იჭერდნენ, აუბედურებდნენ, ჩვენ რო გვემუქრებოდნენ, გვითვალთვალებდნენ, ჩვენ ოჯახის წევრებს რო პროვოკაციებს უწყობდნენ ქუჩაში და ჩვენ რო თავზე გვესხმოდნენ ფიზიკურად, შენ შე გამოყლებებულო ბიჭო, მე იქ თუ კაცო თუ არსება, მე იქ არსად არ მინახე ხარ რა. ასე რომ მოდი რა ტრაქს დააყენე, მე საიდან ვილაპარაკებ სიმართლეს და ვის წინააღმდეგ, ეგ შენი გასარკვევი არ არის რა. ეს შეუშიშროების ნასეთკა ნარატივჩიკი რა. აქ რო იყავი, სად იყავი? სადო შენ სად იყავი? სად იყავი იმ ვეტერანებს და იმ გაჭირებულ ბიჭებს რო უჭირდა იზორია რო 2000-3000 კაცს რო ყრიდა იმიდან ჯარიდან და ანადგურებდა აფხაზეთის სამაჩაბლოს ომის ვეტერანებს, შენ სად იყავი? რატო არ გამოდი? რატო არ გუერთებოდი? რატო არ იცნობ სახეზე? აი ძალიან ბევრი შეკითხვა არის აქ. ხო და ვიღაცა გამოყლებებული გამო, მე მამაჩემის გარდაცვალების დღეს პროცესიაში ვერ მივიღე მონაწილეობა. ჩემი ნათესავები დაიღუპნენ, მე იმ პროცესიებში ვერ მივიღე მონაწილეობა და ვიღაცა გამოდის და მეტყვის აქ რომ ბედნიერი კაცი ვარ თურმე უცხოეთში რო უცხოვრო. ბედნიერი კაცი ვარ კერა, მე გულით იმხელა უბედურებას ვატარებ რა და იმხელა ტკივილს ვატარებ, ეს ამას ხო ვერ გაიგებს. რაც მჭირდება, რაც ჩემისევდა მე თვითონ ამა გულში, მაგრამ
ვიღაცა სახელს და გვარს რო ვერ წერს იმისგან რაღაცა კრიტიკას ვერ მივიღებ რა. მithumetes რო ვიცი საიდან არის ეს ყველაფერი გენერირებული. რაცა რა არის იცი სამწუხარო? აი კულახილად გეტყვით. აა უძველი ხარ და საუბარი ისწავლეო. წადი მერე და სდილობიან ტიპები სად მონახე, იცი? რუსთავი ორის ეთერში მონახე. მონახე გვარამიას ეთერში. მონახე ბარა ხალვაში ეთერში და იმა რაღაცებს უყურე რატო შემოდიხარ რა მე ხوار და მიპატიჟები ხარ მე ხوار გამივალებია შენთვის აკცერენა ბევრი შეკითხებია და აინტერესებს პასუხები ან ყველაფერს ნამდვილად ვერ გავცემ რა სასურველია მე ვისურვებდი რომ ჩვენ კონდეს ხშირი კომუნიკაცია და ბევრი ეხლა უსმენს და ბევრი კიდე მერე მოუსმენს ამ გამოსვლას მაგრამ ვინც უსმენთ ამას კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ მე ჩემ აზრს რა მე მტრებად არც ერთი ქართველი არ აღმიქვია იმის გარდა ვინც პირდაპირ ეჯახება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს რა არიან გაღიზიანებული ქართველები მე მესმის რა მაგი ეს ბუდიშტის შეკითხვა და ისოა კობა წერს ალტ ინფო მთლიანად ოცნების პროექტი გამოვიდა როგორ შეირგეს და ჩაყლაპეს ოცნების მხრიდან სიურპრიზი. რამდენი შეიყვანეს შეცდომაში და ამ ჩაკუკულებმა. კობა მე მაგაზე ბლოგები მაქვს ჩაწერილი, მაგრამ ძალიან მარტივად გიპასუხებ რა. არ შეიძლება მორგუშიასგან რამე უკეთესი გამოსულიყო. სამწუხაროდ რომ ვიცნობ ამ ადამიანებს ხო, ესეც ისეთი რაღაცის გაგრძელება ეს მორგოშია, იზორია, ახალაია მორგოშია და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ვიღაცამ არ გაბედოს, რომ ჩემი ესეთი დაჯგუფება ამ სიტყვათა წყობის ჩვენი ქვეყნის უსაყვარლესი კუთხის ამეგრელოს წინააღმდეგ არ გაიაზროს ვინმე, თორემ ვინც გაიაზრებს ამას ყოველას დედა შევეცი რა. მოღალატეობრივად და სეპარატისტულად იქნება ეს მარტო გაგებული. მორგოშია არის ჩვეულებრივი მტერი, მე კიდევ თქვი კაცი რომელიც ერთლარად იყიდის ქართულ მიწას და ერთლარად გაყიდის, ის არ შეიძლება იყოს ქვეყნისთვის ის არ აქვია. გმირი კაცი და თავდადებული კაცი. თავიდანვე პროექტი იყო ამის შექმნა ადამიანმა, რომელმაც საკუთარი შვილის ნათლიები გადაყარა, ნუ ახლა და შეურაცხყოფა მიაყენა რა. უზარმაზარ მართმა დიდებლურ საიდუმლოს რა, ნათლობის საიდუმლოს, ახლა იმას რა უნდა ელაპარაკო რა. ხო, აი ნახე შეკითხვა დაისვა. დავით, რა პასუხი გავცეთ იმ უმრავლესი მოსახლეობის ნაწილს, რომელსაც მართლაც ჯერ ამ აქციის შინ ევროპისკენ და ასე შემდეგ. მე გაქცემ თქვენ პასუხს, ამ პასუხს გაქცემ ზუსტად ევროპიდან და გაქცემ გულახდილად რა. გამოვიდეს გვარამია, გამოვიდეს აი ეს კიდე ვინც უდგას ამ ყველაფერს და ალაგონ თავიანთი ბიოგრაფიის მანძილზე, აი ეს არ თქვას გვარამია, ანუ თბილისში სახლი არ აქვს, თუ რა გაგოცინოს ეს პროჟექტი. გამოვიდეს მდინარაძე, საკუთარი ქონება გამოიტანოს. საკუთარი ქონება გახადონ გამჭირვალე კაც. და რა თქმა უნდა, აქედან დავიწყოთ აზროვნება. მერაბ კოსტავა. ესეთი სიტყვა წარმოთქვა რა. რომ როდესაც ქვეყანაო გახდებაო თამოუკიდებელიო და თავისუფალიო, მე სადმეო წავალო სოფელში და მიწის ნაკვეთს ვიყვიდი, ვიყიდიო, მაგრამ მე დაფიქრდა რომ ის ფულიც არ ქონდა და რო გახდებაო საქართველოს დაუკიდებელი, ხომ მომცემთო პატარა მიწის ნაკვეთსო რა. მიწის ნაკვეთი ერა საკუთარ ნახევარი საქართველოს საკუთარი ის გახა ტყეები გახადეს სასაჩუქრე ბარათებად აქციას ქვეყნის ეროვნული ქონება, ვიღეს წერს ეს გიგლოგუ ვიღაცის ცოლებზე და პირად ცხოვრებაზე როჭაროობ ეს, რომელიც კაც რომელ კაცურში ან ქართულ ჯიგრულში წაიგიხე. მომისმენ ახლა გიგლაგ უშიშროების ნასეთკა, შენ ხარ უშიშროების ნასეთკა. ხო, აი რას გეტყვი შენ, იცი? ვიღაცის პირადი ცხოვრება არ არის, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი მისი დაცვის უფროსის ყლესიდებს პირში საჯაროდ რა. როდესაც ხარ თანამდებობის პირი, აი მაია პანჯიკიძეზე ვლაპარაკობ რა. შენი ცხოვრება
არის საჯარო და არ შეიძლება იყოს ეს პირადი, როდესაც სამინისტროს ტერიტორიაზე შენი დაცვის უფროსის ყლესიდებ პირშე, თუ გაინტერესებს პირდაპირ ასე გეტყვი რა. აა შენ შეიძლება ეს სიმართლე არ მიიღო რა. ქმარზე ღალატი ხო ცალკე დანაშაულია და მორალური დანაშაულია, რო არა ცოლქმრობის წინაშე ჩადენილი ცოდვა რა. და დანაშაული რატო აიცი საზოგადოების წინაშე ეგეთი კმედება? აი ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი რა. ამერიკაში ბიუ კლინტონს მონიკა ლევინსკის მოტყუნა არაპატიეს და წაართვეს ადვოკატის ლიცენზია და რატო წაართვეს ეს? იმიტომ რომ ტყული იკადრა. პრეზიდენტს გაუკეთეს ეს ყველაფერი რა. და როგორ გგონია შენ საქართველოსში არა გვაქვს იმ ხელა მორალური ღირებულებები, რომ ჩვენ გვქონდეს უფლება მოვთხოვოთ თანამდებობის პირს რაღაცნაირად მართალი იყოს თავის ღირსებასთან და სინდისთან და იმ ხალხთან, რომელიც მას აფინანსებს? არ გაინტერესებს წადიდან მოუსვენ სიმართლეს რა. მოდიშით, ყველაფერს ვერ უპასუხებ. სასიამოვნოა აქ თქვენთან ურთიერთობა და საუბარი, მაგრამ მე არ მეშინია რა დასმული შეკითხვების. დაისმებრე შეკითხვები, იქნება პასუხები რა. ამ შეკითხვებზე მექნება ძალიან ბრუტალური პასუხები რა. და ეხლა მოდაშია მშობლებს ყველაფრის მშობლებზე გადაფორმება. გახსოვს გახარიას რო გადაუმოწმეს და არაფერი არ აღმოაჩნდა და მე ყველაფერი დედაზე ქონდა, თურმე გადაფორმებული ეგრე ექნა გვარამიასაც ეკნება გვარამიასაც სავარაუდო. აი ახლა თუ მის ვინმე მისმენს რა გახარიას წარმომადგენელი, ვიცი რომ ენას მიუტანს და აი მაგის დედა მოვთხან და მიუტანეთ, ოღონდ გამრავლეთ ეს ყველაფერი რა. იმიტომ რომ აქ საფრანგეთში ზუსტად 1 მილიონ დოლარად იყიდა ევროდ მაპატი, თუ მილიონ ახევრად არ ევროდ ვერ გეჭვი, ზუსტად ქონება უყიდა მიშვილ სახლი და აქ საფრანგეთში. ახლა რა თქმა უნდა ფასები მაღალია სახლის, მაგრამ 9 მილიონ ევროც სასახლეს იყიდი და ამან ეტყობა რომ საოცრება იყიდა რაღაცა რა. ამ აქ ინფორმაცია რაც იყიდა რა, ნუ ახლა რას იყიდი და ქართველებზე მოპარული პულით უცხო ქვეყანაში იყიდა ბინა და ვიღაცას კიდე იმას მისვამ შეკითხოს უცხო ქვეყანაში, მე ტოლულად რატო ცხოვრობ და ეგენი ჩემ ქვეყანას ყიდიან და უცხო ქვეყანაში სასახლეებს ყიდულობ რა. ეგაა ჩემი პასუხი. რა უნდა ვილაპარაკო? ჩამოიყვანა მისი შვილი, ერთი დღე არ გაუვლია ემიგრანტის წვალების ცხოვრება, ერთი დღე არ იცის რას ნიშნავს პრობლემები და დააქო თურმე და თო გენიოსი გახდა გახარია შვილი. აა როგორც იმაშია თუთაშხიაში ლაპარაკი თუთაშალა ჯონჯოლიას მისი ჯონჯოლია ღორიშვილსო მისი შვილების გასდაო რითი იქნება შვილი მამაზე უკეთესია, ზუსტად ეს შემთხვევა გახარიასთან მიმართებაში. ამიტომ დადგება და ეკივანიშვილის თამაშებს დაიწყებს ეს რუსეთში გამოძლილი პედერასტი გადაეცი ჩემი სიტყვები რა. მაგის დედა მოვთხან მე, აი ეს დედა რომელზეც ქონება ქონდა გადაფორმებული. კაი, მოკლედ ესე არის რა. მე ჩემი გამოსვლა დღეს დავასრულე. იმაზე რას ფიქრობ, ზუგდიდში რო დაარბიეს ბანაკები. ია ვიზმაო, რა უნდა ვიფიქრო. მაგაზე ცალკე ლაივს გავაკეთებ და დაგელაპარაკები იქ. მოდი ჯობია დავასრულოთ ახლა ჩვენ ეს ლაივი. მე საკმაოდ ფართო გამოსვლა გავაკეთე. სურვილი მაქვს რომ ყველამ ნახოს ეს ვიდეო და თხოვნა იქნება ჩემი რომ ყველამ გამოიწეროს, რა თქმა უნდა. რაც უფრო ბევრი ვიქნებით, ძლიერები ვიქნებით, ამათ პროპაგანდას დაუპირისპირდებით უფრო ძლიერად. საუბარი არ მეზარება. სიმართლე ბევრი ვიცი და არც გინებას არ დავიშურებ მაგათთან მიმართებაში. кайხარე მეგობა რომ მშვიდობას მისურვებს, თქვენც ასევე მოგცეთ მშვიდობა და მიცეთ ამათ ლუსტრაცია და ამ ხალხს, ამ გაჭირვებულ ადამიანებს რა, ერთ რაღაცას უეთყვი რა. არ აყვეთ ამათ სიბინძურეს და არ შეხვიდეთ სხვის თამაშებში რა. ქართველი ერი გამოიღვიძებს მაშინ, როდესაც სპონტანურად დადგება ფეხზე და სამწუხაროდ ეს ისე არ მოხდება ქვეყანაში, თუ ჰუმანიტარული კატასტროფის ნიშნები არ იქნება და ეს ნიშნები არის და
ვიღაცამ უნდა აიღოს ქვეყანაში ლინჩის სამართლის წარმოება რა, ქვეყანაში, სადაც რუსი ძია მოსამართლე. როცა მოხდება ეს ყველაფერი, მე მიხვდებიან, რომ ესე არ არის, აი გაეროს წესდებას ჩახედეთ, ნებისმიერ ერს აქ აჯანყების უფლება თუ ამერს სკლავურად ექცევიან და აწამებენ და აუბედურებენ და საქართველოში ქართველი ერის გაუბედურება ნამდვილად ხდება, მისი წამება ხდება, მისი უსამართლო მდგომარეობაში ჩახენება ხდება და მასზე ზემოქმედება ხდება. ქართველი ერს აქ აჯანყების უფლება, ამას ვიტყოდი მე. მაგრამ ასეთი ფორმებით არა რა. ყარამია რო იქნება შტურმანფიურერი ქვეყანაში რაღაცა ცვლილებების რა. ქვეყანაში უნდა მოვიდეს ესეთი ცვლილებები, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაასამართლოს ქართველი ერის ინტერესების სტანდარტით ყველა ნაძირალა და ყველა მიმთვისებელი აქედა და იქეთა მხარიდან რა. უნდა დამთავრდეს ქვეყანაში ერის გაყოფა, ემათ რა ქვია, როგორც წითლებად და ლურჯებად, ქოცებად და ნაცებად და გამოყენება უნდა დამთავრდეს საზოგადოების რა და უნდა დამთავრდეს კიდე ისი გამოყენება, იცი, სპორტის პოლიტიზირება უნდა დამთავრდეს, ყველაფრის პოლიტიზირება უნდა დამთავრდეს. აქედან ახლა არ მინდა კიდე ცალკე ვისაუბრებ, მაგრამ უყურე გამოსვლას რა ქოცების, რომ არაცხელიან ეს თქვა, არაცხელიან ის თქვა, რა უნდა თქვა, არაცხელიან ერთმა მისცეს იმის ჯანი ბურთი აგოროს და გააკეთა მაგან თავისი საქმე ქართველი ერის წინაშე. ვფიქრობ ქართველი ერი გავიდა ევროპაზე და მიაღწია იმას, რასაც ეს ჩათლახები კალაძეები და ისინი ვერასოდეს ვერ გააკეთებდნენ. ამიტომ აქ ბიჭის კრიტიკა არანაირ ფორმატში არ შეიძლება. უბრალოდ მისი ცოდვა არის ის, რომ პოლიტიზირებულს ხდის თავის თავს ქართული ოცნების გვერდით დგომით, ეს მისი პრობლემა იქნება მომავალში. და ზოგადად პრობლემაა ის, რომ ყველა ფორმით პოლიტიკაში ჩარევა ხდება სპორტის, ეს სერიოზული პრობლემა და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მარტო მათი ბრალი, ეს საზოგადოების ბრალიცაა, რომ მათ არ ეხმარებიან, გამიჯნული იყვნენ ამ საზიზღრობიდან. მაგაზე კიდე ჩვენ ვილაპარაკეთ. ხალხი იღვიძებს დავით. საპატრიარქომ მთავრობის დაკვეთით ხალხი გააბრუა. ფაქტიურად ერი ჰიპნოში, მე გეთანხმები კობა სრულიად მაგაში, მაგრამ გამოიღვიძებს ერი. დავასრულოთ ეს გამოსვლა, სასიამოვნო იყო თქვენთან ურთიერთობა და შემდეგ ლაივამდე და ლაივი დაანონსებული მაქვს მორგოშიების კოლაბორაციაზე, ეგრეთ წოდებულ იდეასთან მიმართებაში, რომელიც არის საპატრიარქოს ჩვეულებრივი შექმნილი ძალა და მაგაზე ვილაპარაკებთ კიდე. თუ იმას გაინტერესებთ, შედით ნახეთ, გამოიწერეთ და შემომიერთდით მე.